გამარჯობათ პაცემო ტელემაყურებლებო, მე გახლავართ ელგუჯა ჩხაიძე. მე ტრადიციულად მივყავს გადაცემა სამართალთან დაკავშირებით, მაგრამ ისეთი მდგომარეობაა ჩვენს ქვეყანაში, რომ მარტო სამართალზე ვერ ვისაუბრებ. აუცილებლად დაძაბულობის პერიოდში ყოველთვის გიწევს თავად მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარი. დღეს მე სტუმრად მოვიწვიე ჩემი ძველი მეგობარი და თანამებრძოლი 90-იანი წლებიდან მოვდივართ ერთად ბატონი თენგიზ დიღამინჯია, რომელიც იყო პირველი უზენაესი საბჭოს წევრი, მოწვევის წევრი, ხელი აქვს მოწერილი საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე, მოკლედ ბატონი თენგიზი ორჯერ იყო პარლამენტარი. დღეს ის არის პოლიტიკოსი, ანალიტიკოსი და ძალიან აქტიურად არის ჩართული, აკეთებს ანალიზს, სწავლობს დღევანდელ მდგომარეობას და მე ფიქრობ და მიმაჩნია, რომ ბატონ თენგიზთან საუბარი იქნება ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ ბევრ რაღაცებს ვისაუბრებ და თან ვისაუბრებ ღიად. აი ისინი ზოგიერთები ხანდახან ერიდებიან ხოლმე ბატონ თენგიზს საუბარს და რაღაცა, მაგრამ მე ზუსტად აი ამ ტელევიზიაში და სალტეში იმიტომ ვარ და იმიტომ მივყავს ეს გადაცემები, რომ აქ ჩვენ საუბრობთ პირდაპირ, ვესაუბრებით პირდაპირ ხალხს, ვეუბნებით სიმართლეს და იმას, რასაც ვფიქრობთ. თქვენც ასეთი პიროვნებაა გძანდებით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი უნდა გამოგვივიდეს. პირველი რითაც მინდა ბატონ თენგიზის თქვენთან დავიწყო საუბარი, მე 26 მაისს მინდა მივულოცო ჩვენს მაყურებლებს და უსურო საქართველოს, რომ ყოფილიყოს დამოუკიდებელი. ის დამოუკიდებლობა, რომელიც ჩვენ თავის დროზე მოვიპოვეთ, შემდეგ ნელ-ნელა დავგარგეთ ეს დამოუკიდებლობა და ახლა თუ ვინმე ფიქრობს დამოუკიდებლები ვართ, მე მაგალითად ასე არ ვფიქრობ. მე მიჭირს ამის თქმა, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი. ნამდვილ დამოუკიდებლობას უსურვებ საქართველოს და მთელ ქართულ ხალხს. ბატონ თენგიზ, მოდი დავიწყოთ ჩვენ საუბარი. მე ვიცი, რომ თქვენ უზენაესი საბჭოს წევრებმა გააკეთეთ მიმართეთ ქართულ ხალხს ამ საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. მოდი აი ამითი დავიწყოთ საუბარი. რა წერილი მოამზადეთ, რა შინაარსის არის და რა მიმართვა გააკეთეთ. მოგესალმებით, ვერფასო ბატონებო, ბატონო გუჯა, მადლობა მოწვევისათვის. შემთხვევითი არ არის ჩვენი ასე ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ 30 წელზე მეტია ეს ჩვენ დიდი ისტორია გვაქვს უკვე, შეიძლება ითქვას. უფრო დიდი ვიდრე 30 წელიწადია. თავისი აღმავლობით, ზენიტით, ვარდნით, დეგრადაციით, გაბრწყინებით და ყველაფერი ერთად. მე მინდა ამ ტელევიზიას თქვენ და თითოეულ ამ ყოფ ადამიანებს უსურო დემოკრატიული პრინციპების და ღირებულებების ერთგულობა, რაზეც დაფუძნდა ეს ასევე დიდი პატივისცემა მინდა გამოხატო პერსონალის მიმართ თითოეული თქვენთაგანაც და ახლა შეუდგეთ აი ამ საქმეს და იმედი გამოთქვა, რომ ჩვენი თანამშრომლობა ღირსეული და ნაყოფიერი იქნება. ახლა 26 მაისთან მიმართებაში გუშინ წინ იყო, ხო? გარკვეულწილად არ შეიძლება მე მინდა ყველას მიულოცო, რა თქმა უნდა 26 მაისი ჩვენთვის ამაზე ცალკე კიდევ ვილაპარაკეთ, მაგრამ მე მინდა წარუძღვანო რომ 26 მაისი არის პირველი რესპუბლიკის დაბადების დღე. ხო და გარდა ამისა კიდე ეს 26 მაისი კიდე სიმბოლურია, რომ ერაპოსტავა დაიბადა მართლა გმირი, ზე კაცი, ზე ადამიანი, გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, იმიტომ რომ ეს იყო ადამიანი, რომელიც აი არაფრისგან სიდიადეს ქმნიდა რა. აი რაღაც შეძლო რაღაც აი ჭაობი ამოეშრო სულიერი თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. შეძლო რაღაც ესეთი დარე ადამიანებისაგან ადამიანური სახე მეაცა მათთვის და საშუალო სტანდარტული ადამიანებისაგან კიდე რაღაც დიდი ადამიანები გადაექცია. რაღაც საოცარი ადამიანი იყო და აღეც ის რომ დავცილდით მე რა კოსტავას როგორც ფენომენს, როგორც ასეთი, ეს თვალსაჩინოა და რაც უფრო დავცილდები და რაც უფრო შორს იქნება აი ამ კაცის მოღვაწეობა, მისი მადლი, მისი სილამაზე, მისი განუმეორება, მისი სინდისი, მისი ზემოქმედება, ხო? ტრებზეც, მოყვარეზეც ყველაზე
შედეგიც არ დააყოვნებს რა და მე მინდა დაუბრუნდეთ აი ამ იდეას, რომელიც ეს კაცი თავის თავში ატარებდა რა. რომელსაც ერქვა კაც მოყვარეობა, სამართლიანობა და მოყვასეს სიყვარული. ამ ფასეულობის გარეშე აქ არასოდეს არაფერი არ შეიქმნება. დანარჩენი არის ბუტაფორია და მოჩვენება. ასევე გუშინ იყო კიდე ბატონო რა თქვენ საქმეს გოში იყავით. ბატონი ნოდარ ნათაძის დაბადების დღე იყო და გვიანებით, მაგრამ მაინც მინდა კი გახდეთ მასთან და მიულოცე, მაგრამ მინდა თელმა საქართველოს მიცოდეს, რომ ბატონი ნოდარეს 93 წლის თავია და ეს არის რაღაც ასევე რაინდული სულით, გონიერებით, ინტელექტით ახსავსი ადამიანი, რომელიც აი დღესაც მზად არის, არა აი ესეთ ძალიან მძიმე, ძალიან ესეთ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის ხელი გაუწოდოს, მოყვას ხელი გაუწოდოს და აი ეს პრობლემები, ეს რაღაც საშინელებები, სადაც აღმოჩნდით, აი ეს უსწროლიც კი ამოასოს, რა თქმა უნდა, თავისი გადმოსახედით და ჩემთვის ამ კაცის სიცოცხლე და არა მარტო ჩემთვის თითეული ქართველისთვის ძალიან ფასეულია და დიდი ხნის სიცოცხლე და ნაყოფიერი შრომა მე დავუსვრო ამ დიდ ადამიანს. ახლა რომ გადავიდეთ ამ სცენარიმაზე, უშუალოდ მოგეხსენებათ ეს ვახსენე რა, უზენაე საბჭო, როდესაც შეიკრება, განახორციელა ქართველი საქართველოს მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ნება, რომლის თანახმადაც საქართველოს უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი, როგორც ასეთი და თავისუფალი რა. ამიტომ როდესაც 9 აპრილის ღამე იყო მოგეხსენებათ, აი ამ შემდეგ უკვე საქართველოს შეიძლება ითქვას, რომ თავისუფალი იყო, უბრალოდ გაფორმება უნდოდა ამას და სწორი გეზი და სწორი კალაპოტით წარმართვა ამ ენერგიის და ამ გონების, როგორც ასეთი და უზენაე საბჭოს მეშვეობით, რომლის სულიშანველი, რა თქმა უნდა, მთელი ქართული ხალხი, მაგრამ მისი აღიარებული ლიდერი ზვიად გამსახურდია იყო, ამ გვალი მაგედეს ასევე წარმოადგენდა მაგედეს ლიდერი. აი ამის შედეგად მოხდა უზენაე საბჭოს შეკრება და კენჭი ეყარა საქართველოს, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობას რა. ჩვენ შეგვეძლო როგორც გამარჯვებულ პარტიას იქვე პარლამენტში, ასე ვთქვათ, გამოგვეცხადებინა ეს და შესაბამისი ლეგიტიმაცია, როგორც 26 მაისს მოხდა სხვათა შორის რა. მაგრამ ჩვენ გაცილებით დიდ რისკზე წავედით და რეფერენდუმზე გამოვიტანეთ. შეგვეძლო წაგვეგო, შეგვეძლო თუ მოვიგებდეთ რაღაც აი ეს უდიდესი საქმე გაგეთდა. დიდი რაღაცა იქნებოდა და ეს აი მასეთი წარმატება მე არ მემაჩნია საქართველოს ისტორიაში ალბათ თითებზე ჩამოსახლებელი. აი ეს ჩავერთვები ერთ მაგაზე შმარიტი ეროვნული თანხმობა განსხეულდა აი მაშინ სხვათა შორის მაგას მეც ერთი ორი სიტყვას ვიტყვი. ყველაზე დიდი მიღწევა იმ ხელისუფლებისა რა, დამოუკიდებლობის გამოცხადებასთან ერთად მიმაჩნია რეფერენდუმი. იმიტომ რომ იქ ოსებმაც და აფხაზებმაც მიიღეს მონაწილეობა და ყველამ თავისი სურვილით გამოთქვა თავისი სურვილი რომ საქართველოს შემადგენლობაში მათ სურდათ ცხოვრება ქართულ ხალხთან ერთად, როგორც მეგობრულადაც მოდი. ეს იყო უდიდესი ნაბიჯი და მე ფიქრობ რომ ეს საშვილიშვილო საქმე გააკეთა მაშინ თქვენმა ძალიან მაგიდა იყო ხო მაშინ თქვენმა პარტიამ და უზენაესმა საბჭომ და აი ზვია ბატონ ზვიადის ეს დიდი დამსახურება იყო ნახდათ მეც მინდა შემოვუერთდე მაგ იმას. აი მე მახსოვს აბსოლუტურად აი კენჭის ლაზე როდესაც დადგა ხო ორი კაცი წავიდა წინააღმდეგ ახლა და მათი გვარების დასახელება კომპარტიიდან სხვათა შორის კომპარტიამაც კი მხარე გაუჭირდა ეს იავარდეთ მოფენილი გზა არ იყო როგორც დღეს გონიათ რომ საბჭოთა კავშირი როდესაც ხულს ღაფავდა გველესაპი მაშინ არის საშიში როდესაც ყდება და კუც როდესაც იქნებს მაშინ არის ყველაზე საშიში და რუსულ იმპერიას ყოველთვის ეს ახასიათებდა სხვათა შორის რა განსხვავებით ახლა ბრიტანული და ანგლო-საქსონური და თუნდაც ფრანგული იმპერიისგან. ეს სხვა ფენომენია. ამიტომ მან დიდი რისკი იყო ჩადებული და საბედნიეროდ კარგად წარიმართა და მინდა თქვა რომ ეს აი ეგრეთ წოდებული მიამბოხე რესპუბლიკელები იყვნენ ეგრეთ წოდებული ახლა ეს ხრო ჩრდილო ოსეთი და აფხაზეთი ნუ აჭარაში პრობლემა საერთოდ არ ყოფილა როგორც ასეთი და იქაც ჩატარდა რეფერენდუმი და
მთელ ტერიტორიაზე ჯერ ესე თქვა და აფხაზეთში კიდე ცალკე ჩატარდა. ესე ძალიან უმნიშვნელოვანესია რა, აი ამის არ აღიარება არაფრით არ შეიძლება, სადაც 77%-მა ასე თქვა მისცა აფხაზეთის საქართველოს შემადგენლობაში აფხაზეთის ყოფნას და თავისი სტატუსი განესაზღვრა. ესეც უდიდესი მონაპოვარი იყო და მინდა ვთქვა, რომ დღეს თუ დროებით არის ეს დაკარგული, დარღვეულია, ყოველ შემთხვევაში იურიდიული სამართლებრივი თვალსაზრისით უპირატესობა ჩემს მხარესია, როგორც ასეთი და საქართველოს ძნელბედობით იყო ყოველთვის ახსავსე და ძალიან ესეთი ტრაგიკული პერიოდები ჰქონდა, ყოველთვის ჩვენი ბრძოლა იყო ყოველთვის თავისუფლების და დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლების მოპოვება ერთჯერადი აქტი არ არის, ეს არის განუწყვეტელი, ასე ვთქვათ, გარე სამყაროსთან თვითდამკვეთრება, ახალი ცნობიერების დაბადება, ფერისცვალება და საერთოდ ადეკვატური ურთიერთობა გარე სამყაროსთან. ეს არის საქართველოს სახელმწიფო და მესე გენეტიკა და მესე მეუბა და მესე ყველაფერი რა. აი ამით მე მგონი ამიტომ აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამის აღიარება და დღესაც თუ ჩვენ შეგვიძლია დასავლეთს და მთელ სამყაროს უთხრათ, რომ ჩვენი ბრძოლა არის ღირსეული, სამართლიანი, რომელიც ემყარება კონკრეტულ იურიდიულ სამართლებრივ, ასე ვთქვათ, აქტებს განმტკიცებულს რეფერენდუმებით. ერთხელ, ორჯერ და სამჯერ და არანაირი დიდი წინააღმდეგობა მათ შორის იმპერიისგანაც იურიდიული თვალსაზრისით არ ყოფილა. სამაჩაბლოში ჩვენ სწორედ მოვაგვარეთ ეგ საკითხი, როდესაც მოიხსნა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო, რაც ვერ შეძლო სამწუხაროდ პირველი რესპუბლიკამ, სხვადასხვა გარემოებების ასე ვთქვათ გამო, ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ აი ლეგიტიმაცია ჰქონდა ასე ვთქვათ ჩვენ ასე ვთქვათ აი ამ ბრძოლას აღიარება დასავლეთიდან, თუნდაც ეს სამოქალაქო დაპირისპირება რო იყო, აი შუა გაგანეა ომში, მაშინ მახსოვს რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მაშინ გვაღიარა და ამით რუსეთს აჩვენა რომ ეს არ საჯიჯგნად არ მიუგდებს რბილად რო თქვათ, ასე თქვათ საქართველოს და იმ რეგიონს რა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ამიტომ აი ამ მონაპოვარს ჭირდება განმტკიცება, დაცვა, იგი რაღაც შორს წავედეთ, მე მინდა ცოტა გავამხნევ ადამიანები და მოუწოდო ისტორიული მეხსიერებისაკენ თბილისის 300-ზე მეტი ამერებს ჰქონდა აღებული. ამერა მაშინ ამერიკის შეერთებული შტატები როა იმ დონის ყოვლის იყო იმპერია რა, უზარმაზარი გადაჭიმული ამის ცენტრამდე ჩადიოდა ლამის. უზარმაზარი იმას აკონტროლებდა იდეოლოგიური, ეკონომიური, ფინანსური, გეოპოლიტიკური და ყველა სტანდარტების ასე ვთქვათ დაცვით და ამიტომ მანთა ბრძოლა და ამის დავით აღმაშენებელი და გიორგი ჭყონდიდელის გენიალობა იმაში მდგომარეობდა, რომ შესაბამისი დრო შეურჩია ერი მოამზადა ბრძოლისათვის თავისით არაფერი არ მომდეს, ეს არის ძალიან ესეთი მეამეტური რაღაც შეხედულებები, რომ სხვა ჩვენს მაგერადად უნდა დასავლეთი იომებს და ჩვენ ხარი ხარალეთ ასეთად ჩაგვიგორდება ეს ნაყოფი ხელში, ესე არ არის. ძალისხმევა ძალიან დიდი უნდა იყოს და როგორც ამირა განდევნეს იქიდან ესევე გარკვეულწილად თავისუფლება დასაბრუნებელია. ახლა ჩვენ ავდექით და აი ამ ყველაფერს მართლაც მივწერეთ საზოგადოებას მივართეთ და ხელისუფლებას, რომლის თანახმადაც ჯერ მინდა თქვა, რომ პირველი ეს დამოუკიდებლობის აქტი ემყარებოდა რა თქმა უნდა იურიდიულ და აი ყველა ამ შეფასებას, როგორც ასეთი რეფერენდუმიზით, გსურთ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის ასე ვთქვათ კონსტიტუციის საფუძველზე, სამართლებრივი სისტემის საფუძველზე და საქართველოს აბსოლუტურ უმრავლესობა მოსახლეობის თუ არ ვსწრები 95 იყო თუ 16 ახლობით პროცენტმა ხარი დაუჭირა და ჩვენი რისკი როგორც ასეთი გამართლებული იქნა რა. და ამით ფაქტობრივად მოხდა დარღვეულ დროთა კავშირის აღდგენა, კი არ გავემიჯნეთ ჩვენ 26 მაისს 1918 პირიქით, აი ეს ხიდი გავდევით, რომელიც ჩანგრეული იქნა დროთა განმავლობაში და ეს ამოესო ასე ვთქვათ ეს უფსრული იურიდიულად სამართლებრივად და როგორც ილია ჭავჭავაძე ბრძანებს, როდესაც დაირღვევა რაღაც ჯაჭვი ხო? ის თუ რო არ გაიფანტოს, ეს უნდა შეავსო, როგორც ასეთი და გაამთლიანო. აი ეს მოხდა, ასე ვთქვათ, 9 აპრილის საფუძველზე და მოხდა
პირდაპირ კავშირი 26-დან. ამით ჩვენი მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში რამე თუ აღიარება იყო მთელი დასავლური სამყაროს და მიჩნეული იქნა პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველი მრავალპარტიული არჩევნები იყო. ეს მინდა ხაზგასმით ყველას გასაგონა და თქვა სერიოზული და არასერიოზული. არ გაყალბებულა სხვადასხვის არავის არანაირი ეს არ გამოვიდა. პრეტენზია არ ქონია არავის. არანაირი აი სხვა MMA-ში მეხუთე კოლონების რუსების მიერ. აბსოლუტურად სხვაობა მაშინ არჩევნებს და პირველ არჩევნებს შორის. თქმა უნდა, ესეც კი ვერ გამოიყენეს. ანუ ჩვენი უბადრუკობის ბატონო გუჯარ ესე თქმა უნდა, ეს კომუნისტებმა რომელმაც წააგეს არჩევნები, ეს ხო სოფხედველობრივი მარცხი იყო მათი, ხო, ისტორიული ყველა მაგრამ იმდენი კაცობა და ეს აღმოაჩნდა წინდახედულობას კარგი დღევანდელური განსხვავებით. მინდა რომ ეპოქალურად შევადარო რა, რომ წააგეს და გადმოგვაბარეს ხელისუფლება რა. არანაირ გაყალბებას რაც თავარია საარჩევნო კანონი და ადმინისტრაცია იყო აბსოლუტურად სამართლიანი და თავისუფალი და გამჭირვალე. დღეს კიდე რა მდგომარეობაში აღმოჩნდეთ, ამაზე ახლა არ შევჩერდები, დღეს ხო სრული ვაკხანალია. სრული რა ვიცი უპასუხისმგებლობა აბსოლუტურად რა და ნუ ეს ახლა ეს თუ ამას თუ წერტილი არ დაესვა და ქართულმა ადამიანმა თუ პირდაპირ ვეთქვი რა ხმის მოპარვა დიდი ცოდვა თუ არ დაათქვა და ეს ჩემი აზრით ეკლესიამ უნდა გააკეთოს საზოგადოება ვერ ახერხებს ამას აი პირდაპირ ფორმულის სახით უნდა თქვას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით რა მოკებების გარეშე რა თუ ეს არ იქნა განცხადებული მაშინ ეს იქნება ეს დაუსრულებელი რაღაც ბოროტება რა, რომელსაც სათავე არ ექნება და ეს ჩვენთვის ტრაგიკულად დამთავრდება. დამთავრდება ტრაგიკულ შემთხვევაში თუ მე უკვე ღმერთით შეგიბრუნდება და უკვე გაწერული და იზოლირებული იქნება, რაც ყველაზე საშიშია. ამიტომ ამ ყველაფრის თავის დასახდელად იმიტომ ვთქვი რა, ეპოქალურად შევადარე ეს ყველაფერი, აღიარება ყველაფერი, რეფერენდუმი, სამაჩაბლოს თემა, აფხაზეთის თემა, ეს ყველაფერი ერთად აღებული იწვევს იმას, რომ გამოუკიდებლობის აქტი უნდა იქნას გამოცხადებული, როგორც უნდა აღინიშნოს 9 აპრილს. გამომდინარე იმ პრაგმატული, სამართლებრივი და ყველა იმ მექანიზმების დასრულებით, რომელიც მე ჩამოვთვალე და არგუმენტები ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, კიდე თელ ტერიტორიაზე იქნა სანამ დაირღვეოდა საქართველოს ტერიტორიული თვლიანობა, ეს არის აღიარებული სხვადასხვა ინსტანციების, ზე ქვეყნების, ასე ვთქვათ, რუსების გარდა, რა თქმა უნდა, ყველა დიდმა სახელმწიფომ აღიარა იმ ფარგლებში, სანამ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა დაირღვეოდა დროებით. ამიტომ ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე ურჩევდი ამ ადამიანებს რა, რომ ცოტა წინდახედულობით შეხედონ აი ამ მოვლენებს. ეს გამოცხადეს პირველი რესპუბლიკის მიმართ დაბადებად, როგორც ასეთი და 9 აპრილის ჩვენი უზენაეს საბჭოს უნდა აღინიშნოს, ასე ვთქვათ, 9 აპრილს, რომელიც იყო ზუსტად განსახილდიას ეს მახსოვს, რომელმაც მიუძღვნა უმაკო დაღვრილი სისხლი, ასე ვთქვათ, აი ამ ადამიანებს, რომელმაც უმწეო ქალები სხვათა შორის და აი მათ მიუძღვნა და მე ერთხელ მითხრა კიდევაც რა დაგემალა და ჩვენ მაგის მეათეცაც ვერ გავაკეთებდით, თუ ყველა რო გავერთიანებულიყავით, რაც იმ ადამიანებმა გააკეთეს, ეს მახსოვს. პირად ლაპარაკშიც თქვა, ეს ასე აღიქვა თელმა საქართველოს მაშინ, რომ ეს იყო 2 წლის თავზე პასუხი რუსეთის. 9 აპრილის მისი საქციელზე, რაც რუსეთმა ჩაიდინა 9 აპრილს, 2 წლის თავზე ჩვენ პასუხი გავეცით მას. და უთხარით, რომ ჩვენ ვერ შეგვაშინებ ვერც თოფით, ვერც ტანკით, ვერაფრით, რომ ჩვენ გვინდა თავისუფლება და ამაზე უკან არ დავიხეთ. არც იმ დღეს დაგვიხევია უკან 9 აპრილს. როცა მოგვიწოდეს, რომ ჩადიკაშვეჩი ბევრი ამბობს, რომ წასულიყავითო, მაგრამ რომ წასულიყავით, მეორე დღეს ხო ისევ გარეთ უნდა გამოსულიყავით. ეხლა წადი და სახში წავიდოდი და დავანებებდი თავისუფლებას თავს ხო არ დავანებებდი რა? აზრი ვერ ქონდა წასვლას. კი ბატონო, იმ დღეს ჩავიდოდით, მეორე დილას ამოვიდოდით, ისე მოვიდოდა ის ჯარი. ხო, ესე იგი, მაინც და ზუსტად აი ეს რომ მე მაგალითად ასე აღვიქვი მაშინ მე მოვისმინე თავისუფლება გამოცხადდა და ახლა ზეიმი რო იყო მე აღვიქვი ეს ქართველი ხალხის პასუხი რუსებზე რომ ჩვენ რუსეთის იმპერია ხო რუსეთის იმპერია იყო მაშინ და ზუსტად აი ეს მართლა რომ დიდი საქმეა და სხვადასხვა
9 აპრილი რო იყოს დავის დამოუკიდებლობის დღე და უცხოელმაც რომ მკითხოს, ხო, უცხოელს ყოველთვის ვეტყვი რომ ეს არის პასუხი რუსებზე. ეს არის პასუხი დამპყრობელზე. რომ საქართველოს დამპყრობას ვერავინ ვერ შეეძლებს. ადრე თუ გვიან, მაინც 2 წლის თავზე ჩვენ ასეთი პასუხი გავეცეთ. აუცილებლად. ვერც ამიერებმა და ვერც შახაბაზმა და ვერც. რა თქმა უნდა. აქ შეინაორენტარი უფრო საშიშია ვედრია და ბატონო გუჯა ერთს იცით პარალელი მინდა გავლო. რატო არა ეს რაღაც აი ამ თარიღისადმი რაღაც მისტიკური შიშია ეს თუ რაღაც ესეთი პრაგმატული თუ მოდი გავარჩიოთ რა. აი შევარდნაძეც, სააკაშვილიც, ბიძინა ივანიშვილი და პოსტბიძინა ივანიშვილის თავრობა დავარქვათ ხო ამათ ხო? ზოგიერთმა ამას მოხდენილად უწოდა. მიჩქმალულია ბატონო. მიჩქმალულია აქ ეს 9 აპრილიდან. მაინც ჩემი აზრით რატომ არის? ანუ სამივე ვინც დავასახელე, ხო სამი ხელისუფლება იყო, ახლა ბიძინავი თუ წავიდა და დატოვა თავისი გენიალური გუნდი და ეს გენიალური გუნდიც იგივეს აკეთებს, ხო? ანუ რა რითი გვანან ესენი ერთმანეთს? აი გაჭრილი ვაშლივით ამ 26 მაისზე და 9 აპრილის მიმართ აქვს კომპლექსური შიში, რაღაც მეტაფიზიკური თუ რა ქვია ამას. და სინამდვილეში რომ დაუკვირდეთ, ეს შეიძლება ეს მისტიური შიშიც არ იყოს და წმინდა პრაგმატული შიში იყოს. ანუ ის რა ჩადებულია 9 აპრილის ასე ვთქვათ სუვერენულ ასე ვთქვათ უფლებებში, მორალურ, სამართლებრივ, ეთიკურ იმაში, ხო, მაშინ კონსტიტუცია ვერ მოიწევს, მაგრამ სამართლებრივი სისტემა ხო იყო, თუნდაც პოლიტიკური სისტემა, რომელიც შემდგომ უნდა დახვეწილიყო, მაგრამ ფუნდამენტალური საკითხები, ხო? მაინც ყოველ შემთხვევაში ის ტერიტორიული მთლიანობა, აფხაზეთის სტატუსი, სამაჩაბლოს სტატუსი და ასე შემდეგ და კიდე მიწის საკითხი, კერძო საკუთრების საკითხი. აი აქ მივდივართ, ასე ვთქვათ, იმ რაღაც ძალიან დიდ რაღაც რებუსებთან, მოდი ესე ვთქვათ, რომლის თანახმადაც სამივე ხელისუფლება ერთნაირად იქცევა. ზუსტად ერთნაირად. ანუ რას ნიშნავს ეს? შენ გინდა ეს კონსტიტუცია და აი ეს ტერიტორია, რომელიც შენ დაგიტოვეს და მემკვიდრეობითობით მიიღე, რამდენად გეკუთვნოდა შენ მთავრობელს გულისხმობს ეს სხვა ამბავია. როგორც ცდილობდი შეგენარჩუნებინა, აგეწელა ყველაფრის ფასად რა, ერთმანეთს რო ეჯიბრებოდა ყველა მთავრობა, როგორ გაეწელა თავიანთი უბადრუკი ასეთ არსებობა. 9 აპრილს ერთ მუშტად იყო საქართველოს შეკრული. იქ არ არსებობდა მოწინააღმდეგე. არ არსებობდა. ერთი სული იყო. ერთ არსება იყო. აი, დიახ, აი როგორც ერთი პიროვნება, ხო? ერთ არსება. აი ეს ერთი იყო და რომ გამოხვიდოდნენ ქუჩაში, იქ არ არსებობდა რომ ის პოლიციელია, ის ყოფილი კომუნისტი, არა, ყველა ერთი ვიყავით. ყველა დაძმა ვიყავით. აი ეს ეგ იყო მოყვასეს უყარა. ეგ შექმნა მერაბ კოსტავობს, ხოთო, ეგ დაიკარგა. აი ეს რომელიც უნდა დავიბრუნოთ, ეგ სულის კვეთება. ხო. აი ეგ არის დასაბრუნებელი. და სხვადასხვა გვაფრთხილება კიდევაც ბატონი ვერაბი რომ მოვა დრო და შეიძლება ხელისცეცები დაუწყოთ ერთმანეთს ზემნაოთ. თუ ერთმანეთს დავცილდითო, განგება ისეთ რამეს დავმართებთ, რომ ერთმანეთის ძირებას ცეცები დავიწვევთ ნელ ოთახშიო. და აუხდა კიდევ, ხო აუხდა მას. კიდევ უარესე გველეს, თუ გონს არ მოვართ, თუ იმ უნივერსალურ ფასეულობებს, იმ სტანდარტებს, იმ სულიერ ასე ვთქვათ, გამოცდილებას და იდეებს, რომელიც ოდითგანვე ჩვენში გენეტიკურად არის ჩადებული, ამას თუ არ უერთგულეთ რა. სხვა დანარჩენ შემთხვევაში არის პოლიტიკანების, ვაჭრების, ხორვაჭრების რაღაც ესეთი ამაოების ბაზრის წარმომადგენლების ასე ვთქვათ, დომინანტი ეს ქვეყანა გადაქცეული და უშუალო სხვა საშუალო ფენა თუ რაღაც ესეთი ადამიანები, უბრალო ესეთი ადამიანები მოყვასი იკარგება რა. ამის თავიდან ასაცილებლად აუცილებლად. ამიტომ გითხარით რა, თვითონ ეს დამოკიდებულება რაც დავასრულებ მაგას რა. რითი არის გამოწვეული? კიდე იმის შიშით რომ ეს სტანდარტები არ დაიცვა, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ შემდგომ შემოვიდა რაღაც ორი ოსეთი, ორი აფხაზეთი, ზემო აფხაზეთი, იქ ორი სანაკოები, იქ თელი ამან რაც გამოიწვია, კარგად ვნახეთ, ხო? შემდგომ ესენი ზუსტად იგივეს აგრძელებენ, რაც ჟვანია სააკაშვილი ბურჯანაძის ხელისუფლება იყო, ზუსტად იგივე დამოკიდებულება აქვს აი ამ საკითხისადმი და აი ეს ტერიტორიული მთლიანობა იმ საზღვრებში და კიდევ იმ სტანდარტებში მიწის ფაქტორი უმნიშვნელოვანესია აქ. იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ამათ უკვე ცდილობენ ესენი რომ რახან ისინი ცოცხლები არ არიან ეს 26 მაისის ხალხი ხო
ისინი ამათ ვერ გაასამართლებენ და რამე თუ ჩვენ ახლა ეს ხალხი ვინც ამას ხელი მოაწერეთ და რაზეც აღიარება რაზეც მოხდა რაც არის კონსტიტუციის რაღაც მადლი და ყველაფერი და მეუბნად ქართველი ადამიანის ჩადებული და ეს არის განსხეულებული და ეგ არის დაცული დიწილად ადამიანის ფუნდამენტალური უფლებები და ამ ეს მთელი მეუბნა ხო კონსტიტუცია ეს არის ძირითადად ხო აი ამის იგნორირება თუ შეიძლება და ინტერპრეტაციები თუ შეიძლება აი ამ იდეების განსაკუთრებით მიწის საკითხის და კერძო საკუთრების ხო აი პირდაპირ მივდივართ ახლა ნამახვანის პრობლემასთან ხო მაშინ ეს ადამიანები რა გვინდა ეს სოციალისტები დღეს რო არიან გარდაცვალებთან ჩვენ პასუხს არ ვაგებთ და ცოცხლებთან შეიძლება გაგვიჭირდეს დიალოგი და ურთიერთობა ამიტომ შეიძლება ამ კუთხითაც ხდება რომ სამივე ერთმანეთს ეჯიბრება 9 აპრილის ასე თქვა იგნორირებაში რა და იმის მაგერად რომ ეს ინსტიტუტი გამოიყენო სუვერენიტეტის კონსტიტუციის დაცვის ასე თქვა და ყველა არსებული ფასეულობების დასაცავად და უზრუნველსაყოფად პირიქით გახლეჩვა ხდება, გაორება ხდება და ამ ორი დიდი თარიღის ერთმანეთისგან მოწყვეტა ხდება რა. ეს არის ძალიან ცუდი და ეს არის გადასაწყვეტი ერთხელ და სამუდამოდ და აფხაზეთის უზენაეს საბჭომ ბატონო გუჯა მინდა გითხრათ ან მოქმედმა განიხილა ეს საკითხი, მათ შორის 4 წარმომადგენელი არის აფხაზეთის უზენაეს საბჭოს და დღევანდელი მოქმედი, რომლებიც ასევე უზენაეს საბჭოს დამოუკიდებლობას აქვს მოაწერეს ხელი და ეს საკითხი განიხილება ინიციატივა აიღეს თავისაზე და შემდგომ იურიდიულ კომიტეტში ხდება ახლა ამის განხილვა და ისინი შესაბამისად მოახდენდნენ ამ იდეის ალბათ მიწოდებას პარლამენტისადმი და პარლამენტის ახსნა განმარტებას და ამ თემებისადმი და ამ უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული იდეებისადმი პარლამენტისგან თავიანთ დამოკიდებულების გამოხატვას მოითხოვენ და ამას უმაგრებს ეს ხელმოწერა რომლის შესახებაც მოგახსენეთ. ამიტომ ჩვენ მოლოდინის რეჟიმში ვართ, ოპტიმიზმით ავართ ახსასე და ჩვენ გვინდა კიდევ ვიმეორებ ეს გაორება ამ ორი თარიღის, ამ ორი საკრალური ერთმანეთს არ დაცილდეს. პირიქით ამას შორის ძალიან ისეთი კავშირია, უბრალოდ სახელები უნდა დავარქვათ, ასე ეს დეფინიცია უნდა გამოხატოთ კაფიოთ, გასაგებად ყოველგვარი ორაზროვნობის. 26 აპრილს ადავარქვათ ოდესმე საფრთხე როგორ ფიქრობთ თქვენ? აი რა უნდა იყოს 26 მაისი და 9 აპრილი. 9 აპრილი. სახელებით ვამბობ. ანუ ეს მემკვიდრეობის თემა როგორ მოხდა, როგორ იქნა დაცული, რა არის და დღევანდელი სამყარო რატომ აღვიქვა ჩვენ რომელი აქტის საფუძველზე გვაღიარებს ჩვენ დამოუკიდებლად. ეს ხო ძალიან წმინდა პრაგმატულად გეუბნებით. იგივე კიდევ ვიმეორებ სამაჩაბლო და აფხაზეთის ჩამოცილი რესერვი 26 მაისის იმიდან ელაპარაკები მთელ სამყაროს თუ 9 აპრილის საფუძველზე ელაპარაკები ელემენტარული აზროვნება ხო გჭირდება და თუ არსებობს ეს ინსტიტუტი მაშინ გამოიყენეთ და ჩვენ მზადა ვარ და ამის ხელოვნურად იგნორირება სამივე ძალიან ცუდად დაუჯდა სხვათა შორის და მომავალში ვინც მოვა, ვინც ამ თეორია იდეების იგნორირებას მოახდენს, ისე ძალიან ცუდად დაასრულებს. გარანტიას ვაძლევ მას. მე დავამთავრე ამ თემაზე ლაპარაკი. ამიტომ სხვათა შორის მეც ახლა მართალი გითხრა არ მიფიქრე ამ საკითხებზე, მაგრამ მეც ახლა დავფიქრდი, იმიტომ რომ მე თვითონ მომსწრე ვარ მაგ 9 აპრილის და მე ერთ მუშტად შეკრული საქართველოს ვნახე, ჯერ 9 აპრილს როცა მოხდა ეგ ამბავი და მე ვნახე როგორც ეიმობდა მთელი საქართველოს აფხაზიც და ოსიც საქართველოს დამოუკიდებლობას და ეს გამყარებული არის ყველანაირად იურიდიულად ზუსტად ეს არის ის რაც აძლევს ჩვენს მომავალ თაობას თქვა ჩვენ თუ 5 წელიწადში ან 10 წელიწადში ვერ დავიბრუნეთ შემდეგი ხელისუფლებას ამის იურიდიულ საფუძველს რომ ეს არის ნამდვილად საქართველოსია განხილვებული ყველა. ნამდვილად ეს არის საქართველოს ტერიტორია და ეს არის ზუსტად ის ტერიტორია რომელიც უნდა ცნობს თელმასოფლიო როგორც ვინ არის რუსი ახლა მარტო რუსია და ერთი და უმელიღაცა ქვეყანასა კიდე ნაცნობ. მე სხვათა შორის მაგაზე თქვენი სიტყვებით ახლა დავფიქრდი იმიტომ რომ ჩვენ 9 აპრილის აქტით გვიცნობს და გვაღიარებს თელმასოფლიო და იმ ტერიტორიული ფარგლებში სანამ დაიწყო ჩვენ აღვნიშნავთ 26 მაისს აღვნიშნავთ და 26 მაისს აღვნიშნავთ 9 აპრილის აქტით ხო 9 აპრილის აქტით ესე გამოდის და მართალია ეს შეიძლება ის დღეს გამოცხადდეს თქვა 26 მაისიც
თქვა დასვენების დღეს, დღესასწაულად, პირველი საქართველოს რესპუბლიკის დაბადების დღე არის პირველი რესპუბლიკის, ამას ვინ უარყოფს? პირველი რესპუბლიკა და ეს შეიძლება ვთქვათ ეს 9 სერიოზული საქმის საფუძველზე თელევიზიო ცნობს და ხედავს ის იყო დამოკიდებული ორმა რის ხარჯზე გაღიარა, გაერომ რის ხარჯზე გაღიარა, ამერიკამ რის ხარჯზე, დიდმა ბრიტანეთმა, საფრანგეთმა, ყველა დიდმა ქვეყანამ, ჩინეთმა და ასე შემდეგ. ეს აი ამის საფუძველი. რატო არ იყენებ ამას? ანუ მაშინ რა გამოდის, ხო? ესე იგი, მაშინ ანის პერსონები ვინც აქ იყვნენ ან მაგის ან ქშურს ან რაღაც პათოლოგიური ისა და კონდიშენია იმ სისტემის რომელიც ჩადებულია. რა იცით, 9 აპრილში თვითონ ამ სიტყვის შინაარსში ძალიან დიდი რაღაცაა. ძალიან. ესე იგი დეს შენი ეროვნულობა, შენი ბრძოლის უნარიანობა, შენი გაუტეხლობა, ყველაფერი ამ 9 აპრილის სიტყვის შინაარსში დევს და აი შინაარსი აშინებთ ეთყობა ვიღაცებს. სუსტად ის 26 მაისი მაინც ზერელე სიტყვაა. არ უმოვსწრებივად ჩვენ იმ პერიოდს და ვიცით რომ თქვათ პირველი რესპუბლიკა მოხდა. ეს ხალხი გარდასულები არიან, ბატონო გუჯა თან, მიცვალებულები არიან სამყაროში. ამ 9 აპრილს და დიდი დატვირთვა. ჩვენ ჯერ ცოცხლები ვართ, მე და მაგ შევახსენო. და ამას და ძალიან დიდი დატვირთვა დატადეს თამა. რა თქმა უნდა. და მე სხვადასხვა ახლა მეც დავიწყებ მაგაზე ფიქს რომ ესე იგი ეს მარტო ის კი არა რომ აქტი შედგა. არამედ ის რომ 9 აპრილი იყო, ეს იყო პასუხი ამხელა იმპერიაზე. ეს იყო ბრძოლის უნარიანობა ერთმუშტად შეკრა საქართველოს ერთმუშტად შეკრული იმის მერე არ ყოფილა. ასე როგორც მაშინ იყო. იგივე აფხაზეთში და სამაჩაბლოშიც მერე რო ვიობით რა, იმის ინერციის გაგრძელება არის, ხო? მიუხედავად იმისა, რომ სამოქალაქო კონფრონტაცია იყო, მაინც 9 აპრილის იმპულსებით უმოქმედს ხალხი. წელიწადი და 8 თვე ვეომეთ აფხაზეთს ლაგატკები და ლამესკის ტესტოფები და ამათმა 2 დღე ვერ იორლეს. ხო გვახსოვს ყველაფერი. რა თქმა უნდა. ეს არის ხო ამაზე ხო საერთოდ ლაპარაკებზე თქვენ ესე იგი სრული დასაჭურისება ამ თვალსაზრისით. ზოგადად აფხაზეთში ამხელა ტერიტორიაზე ხო უფრო დიდია ხო სამაჩაბლოებთან შედარებით. ვიობეთ 13 თვე. წელიწადი და 8 თვე. ერთი ერთი პოზიციური ბრძოლა არ ქონდა წაგებული მანამდე სანამ არ გაგვაიარა. სანამ შევარნაძემ დაგომესეს შეკრულების თანახმად არ გაატანენა საგვარქეს გაუბრძველი ტანკები, ყველა ძიმე ტექნიკა წაგვართვეს და იმით წაგვაგებინეს. თან პოზიციურობები წაგებული არ ქონდა არასდროს. თან ესე ძალიან მნიშვნელოვანია ეს სამეგრელო მოწყვეტილი რო იყო, ესე შეგნებულად გააკეთა, შეგნებულად. აუცილებლად. რო ზურგი რო მოეწყვიტა. კი, მაგის წინასწარ იყო. სისხლისგან რო დაცლილი იყო ტელეკო ქვეყანა რა. ჩვენთან რომ მოდიოდა რაღაც ტექნიკა და რაღაცები იქ ჩერდებოდა ხოლმე და მე წლებს გამოვატარებდა და იყო ერთი ამბავი, ესეც შეგნებულად იყო გაკეთებული და აი 9 აპრილის სიტყვაში მართლა ძალიან დიდი შინაარსი დევს და ეთყობა მართლა მაგის ეშინია და თან ჩვენ სახალხმდობასაც რაღაცა სოციალურ ქსელში რო უყურეთ 9 აპრილის დღეს რო ვერ ამბობენ რა დღეა 9 აპრილი. შეფასება არა ახალგაზრდობა შეფასება საერთოდ. ესე იგი რა დონეზე დაიყვანეს წარმოგიდგენია ხა მე ჩემი ახალგაზრდობა ხო მახსოვს არა ზოგადი განათლება გქონდა კაცო და ბევრი რაღაც სოფლიო ისტორია ვიცოდი ჩვენი ქვეყნის ისტორია ვიცოდი ხა კი ამოგდებული იყო 18-21 წელი მაგრამ დანარჩენს ხო კაცალი დღეს ქუჩაში რო გაკვიდე ახალგაზრდობას არაფერს არ ასწავლა გუშინდელ დღეზე არ ეუბნებიან აი გუშინდელ დღეზე თქვა აი უახლოეს ისტორია 9 აპრილი ახალგაზრდობას არ ეუბნებიან არ ასწავლიან იმიტომ რომ უმალავენ და იმიტომ აი მე რაც თქვენ გითხარით ეს ახლა არის ქვეყნებზე დამანგრეველი როგორც ასეთი იმას ასწავლიან რომ უფროს არ დაუთმო ავტობუსში ადგილიო რომ ამოვა შენზე უფროსზე არ ადგე ფეხზე იმას ასწავლიან ამას არ ასწავლიან ქვეყნის ისტორიას იგივე მე რა თქმა სიტყვები გენიალური 9 აპრილს რო თქვა ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი საქართველოს ისტორიაში რამე თუ მოხდა ზესტაშოპელის და ამ სოფლის გაერთიანება შეკრა და ორგანული ურთიერთკავშირი დამყარდაო ამას რო კაცი ეთქვეს და ამას რო არ აუხსნდა ამას რომ შენ საზოგადოება შენ შვილებს შენ შვილი შენ მოდგმას რო არ ამ სიტყვების მნიშვნელობას რო ან დამნაშავე ხარ ან გონება შეზღუდული ხარ უკაცრავად ამ სიტყვას არა იცით ახლა რასაც მე უპირდები ახლა ჩვენ მომსწრეები ვარ და ჩვენ ვიცით მისი შინაარსი 9 აპრილს რომ გაჩვენებენ მარტო იმ ღამეს
და იქ რა მდგომარეობა იყო, როგორ მივედი 9 აპრილამდე, როგორ ვიყავი თავისუფლების იდეა იყო, პირველად ყოვლისა. ტანკს გაჩვენებენ და შევითო ფრაგმენტი იყო, მეტი არაფერი. 9 აპრილი ფრაგმენტი არ არის. ამისი არც წინაპირობები ფრაგმენტიზაცია, რასაც ესენი აკეთებენ და შენ პირიქით თლიანობაში უნდა დაანახო სურათი. თლიანობაში თუ არ დაანახე, მაშინ ნებისმიერ სურათს ესე წარმოაჩენ როგორც შენ გინდა. აი ამიტომ ხდება ამის იგნორირება, ამიტომ არ უნდა. ამიტომ არ გამოდიან კონტაქტზე. და კიდევ მეორე, ეს არის ჩადებული შიში პირდაპირ ვამბობ მე იმისა რომ ის ჩადებულია იმის ინტერპრეტაციები შეუძლებელია. კიდევ მეორე, კერძო საკუთრების და მიწის ამაზე ცალკე გადაცემები და ეს შეიძლება, მაგრამ ძირითადად იგივე აქ თემაზე რომ გადავიდეთ, ეს ნამახვარხესი და ესა. ბოლო ბატონო გოჯა რა არის რა? მაგ თემაზე არ მივდივარ, მე თქვენ ძალიან ინტერესო გადაცემა გქონდათ ამ თაობაზე, გულდასმით გიყურეთ, წმინდა იურიდიული თვალსაზრისით. მოგლეთ თქვენზე რომ საუბრობდით, თქვი რომ თქვენ ხართ ანალიტიკოსი და დღევანდელ მდგომარეობას აქცევდით ყურადღებას. ხო, ერთი რაღაც არ მინდა კიდე გამორჩეს. 26 მაისი რომ მიულოცე ქართულ ხალხს ფიქრობდი მე რომ ბატონს ვიას და ბატონი მერაბის საკრებულო თქვა და მე იმდენად გაგვიგზავნა ლაპარაკი მინდა რომ ბატონი მერაბის დაბადების დღეს მიულოცო ქართულ ხალხს და ბატონო და ნათაძეზე და ბატონო და მინდა დიდხანს სიცოცხლე უსურვო და ბედნიერება უსურვო მე მასთან პარტიაში მასთან ერთად შევქმნი ეს სახალხო ფრონტი მეც ერთ დაფუძნებელი ვარ სახალხო ფრონტის და გაზეთ საქართველოს და სულ ერთად მოვდიოდით მთელი არ წლების მანძილზე და ძალიან პატრიოტსანი და წესიერი კაცი ნათაძე მარიცოდა რა იყო ფულის კეთება და კორუფცია და ასეთ რაღაც წარმოდგენა არ ქონდა ჩვენ მაშინ აი ის რაც დღეს ხდება რომ ციხეში წავიდა კაცი იმის გულით რომ გამოვა იქიდან მანქანა და ფული დაახვედრა წარმოგიდგენი ახლა და პოლიტიკოსებს ხო და რაღაცები დაფინანსება რომ მიიღონ ყველაფერზე რომ მიდიან ახლა ზოგიერთ პოლიტიკოსებზე აუგი კი იცი ახლა რომელსაც გულისხმობ ასეთი რამე ხო ჩვენთან არსებობდა ჩვენ ვიცოდით მე 78 წლიდან ვარ ამ პროცესებში ჩართული ვიცოდი რომ თუ დამიჭერდა ციმბირი უკან დამჭებოდა რის პერსპექტივა რა თანამდებობა რის დაწინაურება საერთოდ მოვესწრებოდი თავისუფალი საქართველოს ისიც არ ვიცოდი 78 წელს კონსერვატიულებს გადაცემაც კი ვერ გიშველი წარმოგიდგენია და ესე იგი აი ესეთი სულისკვეთებით მოვდიოდი და როგორ შეიცვალა ეს ყველაფერი და ან ჩვენ რას ვიფიქრებდით მაგას დეგრადაციაა რა ბატონო დეგრადაციაა რა რატომ კიდევ მეორე რა მე რა პოსტავაზე ეს ნოდარ ნათაძე ესენი არიან ქვეყნის სახურები იდეისადმი შეწირული ადამიანები აი გოეთეს გენიალური გამონათქვამი აქვს რა თავისუფლება არ შეიძლება ძალაუფლებით მოიპოვო თავისუფლება არის სახურობის იდეა. აი მე რა პოსტავა და ნოდარ ნათაძე ეს არის სახურობის იდეა. რატო ეთაყვანებიან ამას ხალხი? იმიტომ რომ ხედავენ რომ თვითონ თავიანთი სული, სხეული, მენტალიტეტი, ოჯახი და ასე შემდეგ, ხო, ეს არის გადაქცეული, ასე ვთქვათ, ქვეყნის და იდეის სამსახური. დღეს მოუკვირდები ბატონო, თენგის. სიყვარული გზად დახედა და ეს არის ვეფხისტყაოსნის პერსონაჟები დღევანდელ პირობებში. დღეს რო უკვირდები ხო თავისუფლების აი შინაარსი სიტყვა არიციან როგორც ვაწყობ იმიტომ რომ თავისუფლება ცოტა სხვანაირია მე ერთხელ გაკვირვებული დავჭი მაშინ მეც მე არ ვიცოდი კარგი ახალგაზრდა ვიყავი ბატონო მე რა პოსტავამ გითხრა ერთხელ რამდენიმე ბიჭი ვიყავით რომ გითხრა რომ ბიჭებო მე რომ ციხეში ვიჯექი იქაც თავისუფალი ვიყავი ხო ანუ თავისუფლება რა არის შინაგანი მდგომარეობა უპირველესად რას ნიშნავს ეს იმას ნიშნავს რომ უზენაესი იდეა რომელიც შენში არის დაფუძნებული შენ ახდენ მაგის რეალიზაციას ამ პირობებშიც კი აი ეგ არის რა ბატონო ესე იგი მაშინ ვერ გავიდი ამ სიტყვის შემდეგ გამიკვირდა ციხეში კაცი თავისუფალი პარადოქსალური იგივე გოეთეს გამონათქვამი იგივე არ არის როგორ შეიძლება მსახურობეთ ერთი შეხედი პარადოქსალური მაგრამ რო დაუკვირდე ეს არის აი ეს არის და ამას უნდა ახსნაოდა გამარტება უნდა ამას ასე რაღაცა მეგონა რომ საქართველოს რო განთავისუფლებოდა დავიწყებდით აღვადგენდით ჩვენს ტრადიციებს, კულტურას, საამაყო მეფეები გვყავდა, საამაყო ცხოვრება გვაქვს გავლილი ბრძოლაში გვაქვს ცხოვრება და ადრე ჩვენ ხო ქონდა საბჭოთა ბორკილები, ხო? ის დავამსხვრიეთ, მაგრამ ეს მაგერად ახალი ბორკილები, ამ ნომენკლატურა, ვინც გააკეთა შევარდნაძის და მისი მემკვიდრეები, სხვადასხვა ადამიანი არ მინდა ჩამოთვალო ახლა გვარები და იმით, მაგათმა და დღევანდელმა განსაკუთრებით ახალი ბორკილები დავაყდეს და ეს ახალი ბორკილები არის ახლა მოსახსნელი, რა.
რა. ეს არის გამოწყვეტილი თავისუფლების მოპოვების პროცესი, რომელიც არ დასრულდება. და მინდა კიდევ თქვა, იცით, მიუხედავად იმისა, რომ აი კომუნისტური პარტია მოვდიოდით, ხო, ყველა კომუნისტში გაზრდილები ვიყავით, რამხელა სხვაობა აი პატრიოტული სულით იმ პარლამენტს უზენაეს საბჭოსა და დღევანდელ პარლამენტს შორის. სადა დედამიწა. აი რამხელა გასვლა მიუხედავად იმისა, რომ კომუნისტებში გავიზარდეთ, მიუხედავად იმისა, რომ კომუნისტური იდეოლოგიით მოვდიოდით, მიუხედავად იმისა, თვითონ კომუნისტები ბატონო გუჯა რამდენი ღირსეული ადამიანი ყავდა. რა თქმა უნდა. ხო და რამხელა სხვაობა სად ის ხო მახსოვს ის სულისკვეთება იმ პარლამენტის უზენაეს საბჭოსი და დღევანდელი პარლამენტის შედარება ბატონი გივით ალაკვაძე კომპარტიიდან იყო და ბაკურ გულუა და კიდე სხვაები გაცვლა უთვალსაჩინოში ადამიანები არიან რომელთა გამოუყენებლობა დღესაც არის დანაშაული სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით მათი შეხედულებები ბანკებზე, ინვესტიციებზე, კერძო საკუთრებაზე, კოლექტიურ საკუთრებაზე, სახელმწიფოზე. ახლა თუ მოიწვევთ, მე თვითონ დარწმუნდებით რა. ახლა ის ბენდუკიძეს თეორია და მისი ხელახებით ასე ვთქვათ აბსოლუტური კულტივიზაცია, მისე სადამდეც მიიყვანა ქვეყანა ნახეთ. არ არსებობს სტრატეგიული ობიექტები ახლა მაგის თქვა შეიძლება. არა, ნუ საშენელება რა, ნუ ახლა. ეს არის ფასეული შემოტრიალება, ფასეულობის დეგრადაცია მოხდა სამწუხაროდ და მაგას ვიკეთ სამწუხაროდ ახლა. სანამ არ დაულაგდებით, ჩამოყალიბდებით, აი პირველ ღილაკს თუ შეცდომით შეიკრავ ღილს, მერე რაც არ უნდა სწორედ შეიკრა და ვინც არ უნდა შეგეკრას, ხო? მათ შორის მოდების კანონმდებლობა. მაინც აცდენილი ხარ გზა. აცდენილი იქნები და დამახინჯებულად იქნები ასე თქვა წარმოსახული. მოდი დღეს არის ასეთი მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთ პირობებში და ასეთ დღეში ვიმყოფებით, მაინც არიან ახალგაზრდები, პატრიოტები, სულისკვეთები და ხსვილები, რომლებიც იბრძვიან და კბილებით იცავენ რიონის ხეობას. ესე იგი 200 დღეზე მეტი ეს ხალხი იქ არიან. ღამე იქ ათენებენ. ვიყავი მე ვაგეთა ჩასული ვესაუბრე. ძალიან კარგი ადამიანები არიან, ჩამოვიდნენ აქ. ესე იგი სოციალურ ქსელში შეხედვა აღარ მინდა რა. ესე შეხედვა აღარ მინდა ისეთ რაღაცებს ლაპარაკობენ, ისეთ რაღაცებს, ესე იგი ყველა მგონია აი 100-ზე რომ მიხვიდე საგიჟეში, ახლაც არის მე მგონი. ხო, საგიჟე იქ ვერ მოისმენ ასეთ სიცულელებს. აი ფსიქიკურად დაავადებული ხალხი პულსი ხდია. იქ ვერ მოისმენ, როგორც ასეთი რაღაცები ხდება და ეს რისთვის არის? ეს არის მე ტელევიზიები კიდე. ზოგიერთ ტელევიზიები. კაცო ჩაწეხლულები არიან, მაგრამ აიც რომ აი დენი გვინდა. ახლა დენი გინდა ხო და ახლა დენი გვინდა ახლა ეგ საკითხი კიდე ცალკე ემას ექვემდებარა. ხო და მაგას ვამბობ. გამოყავთ ისინი დირექტორები და ისინი და გუშინ წუხელისაც უსმენდი და აბა რა ვქნა და ენერგო დამოუკიდებლობა და რაღაც ბიჭო რის ფასად. ჩერჩი ბოდი შეცუთი და რაღაცა გამახსენდა და ომის დროს რო დგებოდა ბიუჯეტი ინგლისის ჩერჩილს შეუტანეს. ხო და ბიუჯეტს გადახედა და კულტურის დაფინანსება იყო შემცირებული. ხო და უთხრეს რომ რატო არის შემცირებული და ცითო ახლა ომში ვიყვებებითო ომიაო და აი კულტურისთვის რაღაცა თუ კულტურა არ გვექნებაო რისთვის ომობთ აბაო. აი ლეგიტიმური კითხვა დასვა, ხო? ჩვეულებრივი ადამიანური კითხვა. არის წვერვალი და იდეა და მიზანი, თვით მიზანი შეიძლება. რა თქმა უნდა. რა თქმა ჩვენ არ რაღაცა ენერგოდამოუკიდებლობა არ რაღაცა თუ ჩვენი კულტურა არ გვექნა, ჩვენი ტრადიციები არ გვექნა, ჩვენი სოფელი არ გვექნა, ჩვენი ხალხი არ გვეყოლა, ჩვენ წამოვიდნენ ხა რის ფასად, კაცო ეს ხო ყველაფერი ეს ხო სიმდიდრეა რა. იმ დღეს მიხუმრი აქ რო ვიყავი, მაგრამ თქვი რომ თამარ მეფის საფლავი აღმოჩნდეს ხო თქვა სიტყვაზე ვამბობ. შენ რო აძლევ ამ თურქს იმისე მოთხრის და გატანის უფლება იქ მიწისქვეშა კონსტიტუციას არ გვევა, არაფერს არ ესე იგი არაფერს არ სპეციალისტებს არ უსმენენ. აი ნინო ჩხობაძეს უსმენდი, გუშინ სპეციალურად შევედი ინტერნეტში და უსმენდი მის ლაპარაკს. პროფესიონალები, ეკოლოგები, ბიჭო, არავის არ უსმენენ, ესე იგი მივარდნენ და მოკლედ მასვევენ და ეს ახალგაზრდა ბიჭები იბრძვიან ამისთვის. იბრძვიან ჩვენი ქვეყნისთვის. ისინი თავისთვის კი არ იბრძვიან და თავისი ეზოსთვის. ისინი იბრძვიან სამშობლოსთვის, იბრძვიან საქართველოსთვის. ჩვენი კეთილდღეობისთვის და ჩვენი მომავლისთვის იბრძვიან. შვილებისთვის და მომავლისთვის და აი ზუსტად მე მინდა რომ აი თქვენ როგორც ახლა ანალიტიკოსმა და პოლიტიკოსმა თქვენ შეაფასოთ აი ეს მდგომარეობა რაც დღეს ხდება ამასთან მიმართებაში, ამ ახალგაზრდასთან მიმართებაში მინდა თქვა უდიდესი პატივისცემა
რეონის დამცველებისადმი, რომელიც იცავენ, ასე ვთქვათ, თან ძალიან ღირსეულად რა და ეს სამეული გამოიკვეთა ხო ეს გოლეთიანი და ეს ორი ქალბატონი ძირითადი პირი ყოველ შემთხვევაში რაც ჩანს ხო რა ვიცი ახლა მე გაუგნებული ვარ რომ აი ახლა მერაბ კოსტავა რასაც ამბობდა რომ მაგის გაგზელება რომ ესე სული რო არ დაკარგულა და რო არა ორთქლდა და რაღაც რო ჩაიბუდა რაღაც გარკვეულ ამ გოლეთიანის ესა ახლა მე ორი სიტყვით ვიტყვი ეს არის მაჰატმა განგის და მერაბ კოსტავას რაღაც თავისებური ნაზავი აი ამ რეალობაში როგორ ის რეალობა სხვა იყო მერაბ კოსტავა როდესაც საბჭოთა იმპერიას ებრძოდა და დემონტაჟს და იმას ცდილობდა და ახლა შეელეცა რა მართლა რა უბრალოდ გვამი არჩა და სული კიდე გადარჩა და ამაღლდა და რა ვიცი დღესაც რო ანათებ ვისაც სინათლე უნდა და სიყვარული უნდა და არადიულობასთან ზეა გადახედონ ამ კაცს და მე სიტყვებს და მე ცხოვრების წესს და მიიღებენ დიდ მადლს პირდაპირ ხო და აი როდესაც ესეთი გზას აირჩევ რა აი ამ ადამიანმა დაახლოებით აი მაჰატმა განგიც რო იგე რა იყო მაჰატმა განგი ეს არის დაუმორჩილებლობა ოღონდ ძალიან აქტიური დაუმორჩილებლობა როდესაც ჩვენ ადამიანთან ფიზიკურ კონტაქტში ასეთ ფაქტიურად არ შევიხარ არ ძალადობ მინიმალურია კონტაქტი ყოველ შემთხვევაში ასე ვთქვათ მაგრამ ის არ დაგვავიწყდეს რა რომ ებრძოდა ვის ანგლო-საქსონურ იმპერიას რომელსაც ჰქონდა უდიდესი ვიმეორებო კულტურა იმპერიის წარმოების შექმნის გაგრძობის დანერგვის და მისი ყველაფრის ფასად მისი შენარჩუნებით აი ვამბობ განსაკუთრებით აი ამ ბოლოს ეტყვებს ყველაფრის ფასად მათ შორის დიდი სისხლის და მაგათაც არ არსებობს რა რაღაც ესეთი ზღვარი ამ თვალსაზრისით მაგრამ ისინი შეგნებული ხალხი იყო შეგნებული ძალიან და რო შეხედეს რომ ერთი წრე ეს ჩერჩილმა ეს გააშარჟა მაჰატმა განგი და ფაკერი უწოდა ფაკერი საბოლოოდ ვინ გამოვიდა დავინახეთ ხო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანმა შეუძლებელი შეძლო რა განაიარაღა ამხელა იმპერია და დამოუკ მაგრამ იქ უმსხვერპლოდ ბატონო გონია იქაც არ ჩაოლია არ გეგონა თქმა უნდა ბრძოლა ეს ახლა ბრძოლა უმსხვერპლოდ არ არის შეუშვერ ასე თქვა და გველეშაპს ხახაში რო ჩაუვენ ის გველეშაპი რაღაც ნაწილს მოკვეთავს ხო ვილადრო თქვა ხო ამიტომ რა თქმა უნდა ახლა მსხვერპლი თვითმიზანი არ არის მაგრამ როგორც ასეთი იდეის სამსახურებში რაც სვერს მოითხოვს და რაღაც უანგარო თავგანწირვას მოითხოვს ვილადრო თქვა მე რა კოსტავა ამის მაგალითი იყო და ეს ადამიანის რაღაც აი ეს არასტანდარტული ადამიანი განსაკუთრებით აი ამ პოლიტიკანების სრული ამ სიტყვის გაგებით მინდა თქვა ისიც და აბსოლუტურად ასე ერთი და იგივე არის ესენი სოფხედველურად ერთნი არიან კონსტიტუციასთან ხელისუფლების შენარჩუნებით აფხაზეთთან სამაჩაბლოსთან ბანკებთან მიმართებაში მიწასთან მიმართებაში თავისუფლებასთან მიმართებაში ახლა მეტი რა ახლა ეს რვა ფაქტორი თქვი ხო არიან საერთო სრული აბსოლუტური იდენტიფიკაცია ოპოზიციასა და ხელისუფლებას ხო აბსოლუტური და ვინ დაესე ამ პოლიტიკას და იმას ერთნაირად ხო აი ერთმანეთს ასწრებენ ასე თქვა რატო იმიტომ რომ ორივენი ხდება იმას რომ ის ფასეულო ესენი ფაქტიურად სიამის ტყუპები არიან სიამის ტყუპები რა არის ორი შეჯვარი ადამიანი რომელსაც თუ ჩაუტარებ ოპერაციას ორივე 10 და 9 შემთხვევაში სამწუხაროდ იღუპება და ამათ ოპერაცია თვითონაც იწეს ერთმანეთს და მეორემაც რომ ვერ გადარჩება მესამე გზის დაბადების არანაირი პერსპექტივა აქ არ არსებობს თვითონ ჩვენზე უკეთიციან ეს ამიტომ ცდილობენ ერთმანეთის ასე თქვა შენარჩუნებას რისი საფუძველზე აი ეგრეთ წოდებული ფასეულობის და ეს არის ბენდუკიდეს ასე თქვა აბსოლუტური იდეოლოგიზაცია მისი დამკვიდრება და მისი ახე წარმოჩენა ერთადერთი თუ გახსოვთ მაგ ბანაკში შალვა ნათელაშვილი წავიდა მათ წინააღმდეგ თუ გახსოვთ ერთადერთი დანარჩენებად ყველა წყალში პირი ჩაიგუგა როგორც ასეთი და კოლექტიურად ხდება თავდასხმა ასე თქვა აი ამ ათასორის აი ამ ხო არ ვაჭარებთ ათასორის ბატონო ესე იგი ამ აქციამ არა მარტო ნამახახესი დიახ დაგვანახა ჩვენი ქვეყნის ესე იგი ეს დაშლილი დაგრეული და უსუსურობა დაგვანახა ქვეყნის უსუსურობა კატასტროფას ვერ გამოდის სახელმწიფო და ვერ ასაბუთებს რატომ დააშენოს მართლმადიდებლობასი ვერ ასაბუთებს იმას რომ კაცმა გუშინ წირო
და აგიშენა გვირაბი და თავზე რო დაგენგრა იმას რატომ მოაგებინე მეორე ხელმეორე რატომ იმიტომ რომ ის გვირაბი იმიტომ ჩამოინგრა რომ ნახევარი შენ მოგიტანა და ვერ ააშენა იმის გვირაბი მაგრამ სისტემა იყო ფული და იმედო სხვა აზრი მანდ არ არის სხვა იდეა მანდ არ არის ლობისტებმა გააკეთეს მას ესე იგი აქ აღმოჩნდა რა აქ აღმოჩნდა ის რომ აქ არის ყველაზე დიდი ინტერესი ფინანსური და არაფერი სხვა და ყველაფერი ესე იგი ეს კორუფცია ეს ფულის შოვნა ყველაფერი არის გაკეთებული წარმოდგენილია იმისთვის რომ ესე იგი ამ საფარქვეს რომ ვითომ დამოუკიდე შირმა არის ენერგოდამოკიდებულება მან შირმა არის და საბაბი არის და თქვენ სწორედ თქვით პირველ მიზეზი არის ფულანი ინტერესები უპირველეს ყოვლისა კეთებთან თავარი რა აი ნათიათურნავას რომ ნათიათურნავა ან არის პაიკი ელემენტარულად რა ახლა მაგაში ვერ დავეთახვები იმას რომ სტრატეგიული ის არის და მაგას ვიკითხავ ნათიათურნავა ის პერსონა რომლის თანახმადაც ბიძინა ივანიშვილი რომ მოვიდა პირველი დაპირება რა იყო გავახსენებ ახლა საზოგადოებას რომელმაც თქვა რომ ბიზნესი და კონიუნქტურა ერთმანეთთან ვერ იქნება თქვა ეს თუ არა ხო გასაგება და მე თუ შევატყვეო რომ ამის აღრევა მოხდაო პირველი ოპოზიციაში მეწავალო ან ოპოზიციურ გუნდს გამოვიყვანო ხო იყო ესეთ პირდაპირ ამ სექტორით ახლა რა მოხდა აქ არა პირდაპირ და ამ სიტყვების სრული ასე თქვა დისკრედიტაცია აბსოლუტური ტყუილი ეს არის რაღაცა ჟონგლიორობა მაქინაციები როგორც ასეთი და მოხდა რა აი ეს მოხდა რა რომ კონიუნქტურულმა ბიზნესმა და კონიუნქტურამ ერთმანეთი გააძლიერეს არა და ესენი ოპოზიციაში უნდა იყვნენ ერთმანეთა ვის გაუგია კონიუნქტურა და ბიზნესი თავისუფალი უნდა იყოს თავისუფალ საწყისებზე უნდა იყოს რომელსაც აი ტენდერის სწორედ წარმატების შემთხვევაში სწორი სასამართლოს მოქმედების შემთხვევაში სწორად დაკომპლექტებული გუნდის შემთხვევაში რომელიც კონტროლირებადია დებს კონკრეტულ შედეგებს ეს არის თუ გვერდიდან ჩაერია მაშინ ხდება ლობისტობა მაშინ ის ამოვარდება სხვას ადგილს არ დაუთმოს და ხდება ერთპიროვნულად ტოტალურად აი ამ იდეის დისკრედიტაცია და გაყალბება სასამართლო არ არის პარლამენტი არ არის მთავრობა არ არის არასამთავრობოები არ არიან და ბენდუკიძეს იდეას ზეიმი და ტრიუმფი არის აი დღევანდელი ასე ვთქვათ რეალობა რასაც ვამყოფებენ ესე იგი აი გაგეცინება მოკლედ ახ სიღრმეში რომ ჩახედო რომ ამ ბიჭებს ემცვიან ვინც რიონის ხეობას იცავს და კანონს თვითონ არ ღვევენ თვითონ თან ყველაფერში აი ესე იგი პროფესიონალებს არ უსმენენ არა ესე იგი არავითარ არ ითვალისწინებენ არ არის ჩატარებული არც ერთ ესე იგი პროფესიონალურ დონეზე ექსპერტიზა არანაირი დასკვნები არა აქვს არანაირი წინასწარ აშენებენ არიციან დაინგრევა თუ სეისმოლოგიური მაშინ თუ ზონაში ცხოვრობ და არავინ არ იცის რა მოხდება ეგრე ინტერნეტში რომ შეხვიდე ისეთი იგენია დანგრეული და წალეკილია ყველაფერი მანქანები და ეგენი მქონდა გუშინ უყურებდი სპეციალურად დამაინტერესა ხო ხდება ესეთი რაღაცები რა და ადამიანები ბევრია დახოცილი და ესენი შენ კაი კაცო შენ არ ღვევ კანონს და იჭერ იმას რომ იგი შეშე რატო დააკაგუნეო ესე იგი ცველმა მივიდა ქვა დაარტყას ეს და ის დაიჭირეს ამ დროს თვითონ აგერ ეს ღალატია პირდაპირ ქვეყნის სამშობლოს ღალატს ჩადიან აი ამ იმითი რა ქვია აი ამ აქციით ასაც აკეთებენ და თან აშენებენ კიდე არა ნუ ეს წარმოუდგენ ანუ ახლა მოდი ჩამოთვალოთ რა და ესეც აი თქვენ ჩერჩილი და კულტურა ახსენეთ თქვენ და მოდი ახლა თვითონ ცნება მე მინდა საზოგადოებამაც ეთქვა ნამახვარი ტერმინოლოგია რო გავშიფროთ ესე კოლხურ აზური მეგრული წარმოშობისაა ნახვამა ნიშნავს დალოცვილს როგორც ასეთი აი ფუძზე არის ეგ რა აქ თუ შევალ სიღრმეში გავალთ იქ არგონავტებზე და მთელ რიგ ასე ვთქვათ მიწის და იმ მისტერიის ასე ვთქვათ საიდუმლო ინიციაციებზე და ასე შემდეგ მაგაზე ახლა თეორია ესე ვთქვათ კვადროს ვილაპარაკ. მაგრამ ეს ფაქტიურად ხდება იმ სულიერი წყაროების, ენერგიის, იდეების განახლება და ეს არის ის ადგილის დედა, საიდანაც მოხდა, ასე ვთქვათ, აი ამ ცნების ასე და ამის ღალატი ხდება, ამის გადაფარვა ხდება. ამის გადათელვა ხდება, როგორც ასე. მე ვამბობ, ჯერ კულტუროლოგიურად რო შევეხოთ რა. ანუ თვითონ შინაარსი ეს არის ჩადებული, მე მგონი გასაგებად ავთქვით, ხო?
მოდის ეგ აიეტიდა თუ უფრო ადრე თუ ასე შემდეგ რა. შემთხვევითი არ არის რა. დალუცული ის არის რა, ადგილი რა. დაზურ მეგრული წარმოშობის არის ეს ყველაფერი. ძველი კოლხები და ესენი როები. ამას შედგა მოყვება რა. კონსტიტუციის დარღვევა, ეკონომიკის დარღვევა, ფინანსური ესენი აბსოლუტურად ადამიანის საკუთრების და იმის აბსოლუტური იგნორირება, კონსტიტუციის თავის თავზე მორგება და რატო თქვი თავიდანვე მე ეს რა რომ ამ 9 აპრილის სისტემას ებრძვიან და ამის იმას იციან ის თუ დაიცეს მაშინ ამდაგვარ ინტერპრეტაციას ვერ მოახდენდე კერძოს არ თვითმმართველობის ის არ არის არანაირი საკუთრება ხალხის არ არის არც დაბა არის არც თვითმმართველობა არც არა აბსოლუტურად არაფერი არ არის აბსოლუტური ქაოტური იმისთვის არის განსაზღვრული ასე თქვა ქვეყანა აი ამ დაშლისაკენ და დაფუძმაცებისაკენ და რის ფასად უჯდებათ კიდე გითხათ კიდე უარესი იცი რას გვეუბნებიან ამით ჩვენ ამას არ შევაჩერებთ და შევაჩერებთ ერთ-ერთ შემთხვევაში როგორც ქისტები რო დახვდნენ იქ ტერორისტული აქტი და კინაღა კავკასიური ომი რომ მივიღეთ იქა კიდე კაი გაანგებამ დაგვიფარა აი ესე თუ დახვდებით მაშინ შეიძლება შევჩერდეთ და თუ არა და არ შევჩერდებით ამას გვეუბნებიან პირდაპირ ან მინიშნები რომ დაუბრუნდეთ ახლა ეს ხდება დღეს ასეთი გათამამება მთავრობის იმიტომ ხდება რომ საკდრისი რო აგვიფეთქეს ხმარო არ ამოვიძეთ ესე იგი წავახალისეთ ჩვენ ესენი წავახალისეთ ესე იგი იქ რაღაც 300 ტონა ოქროა თუ რაღაცა ესე იგი იმის გულისთვის მთელი კაცობრიობის ისტორიული ძეგლი წავაფასეთ ავაფეთქეთ მარტო საქართველოს საკუთრება კი არ იყო ეს მთელი კაცობრიობის გერმანელი ექსპერტები და არქეოლოგები და ესენი ჩამოდიოდნენ ფულის გულისთვის თან შავი ფულის არ დაგავიწყდეს შავი ფულის ეს შავი ფულია გაუმჭირვალე ფულია გამჭირვალე რო იყოს და რო იცოდა საიდან რამდენი რომელ ბირჟაზე გადის ვის მიერ გადის და როგორ არის ეგ როგორ არის მიწა გადის სასონხეთში და იქიდან ოქრო რო გამოდის ის ოქრო სადმედის კაცულმა არის და არავინ არ იტყვის და აი ეს რო აპატიეთ მე მგონია იმიტომ მოხდა ეს ნამახვალთელი ასე თამამად რო არის გათამამებულები ამიტომ აი ამ მოძრაობას აქვს უდიდესი მნიშვნელობა და მხარდაჭერა ჭირდება აუცილებლად მხარდაჭერა იმიტომ რომ აი ახლა არის ყველაზე კარგი პირობები ეს თუ შევარჩინეთ ყველაზე კარგი პირობები პარადოქსალურ შეხვდება მაგრამ აი სამოქალაქო საზოგადოება რო ჩამოყალიბდეს ახლა ეს ბიჭები და ეს დამცველები და ეს ახალი ცნობიერება არის სწორედ აი ესე თქვა აი ამ იმპულსის და აი ამ ცნობიერების დამბადებელი სამოქალაქო საზოგადოება რა ეს არის კავშირი ასე თქვა უწყვეტი კავშირი მოსახლეობასა და მთავრობას შორის ეს არის თავისებური ხიდი თავისებური ფილტრი თავისებური კონტროლი რისი კონტროლი უნდა მოხდეს სტრატეგიული ცხოველმყოფელური სასიცოცხლო ინტერესების კონტროლი უნდა მოხდეს აბსოლუტურად რა ყველა სფეროში აბსოლუტურად აი ახლა არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისი რომ დაიბადოს ეს საზოგადოება ზე პარტიული ვიმეორებ პარტიებისგან აქ არაფერი არ გამოვა ეს ახლა ილუზია ისეთი ილუზია როგორც ახლა მე და თქვენ თვარეზე უფრო აფრინდებით ვიდრე ეს პარტიული წარმომადგენლები ან ზასტონ ზაზად განამეორებთ მართლები არის თვითონ როდესაც სამოქალაქო საზოგადოება ჩამოყალიბდება და ეს სტრატეგიული თემები გამოიკვეთება და ერთადერთი შეიძლება ითქვას იმიტომ რომ ეკლესია ამას ვერ აკეთებს სამწუხაროდ ჩატეხილია ხიდი ვერ გაამთლიან და ვერანაირად ვერ შეძლო რა ამის მიზეზებზე მე არ დავიწყებ ახლა ლაპარაკს მაგრამ ფაქტია რომ ეს არის ხო ამ საზოგადოებას შეუძლია აი ამ შემთხვევაში თუ სწორ ადეკვატურ ასე ვთქვათ ნაბიჯებს გადადგას მაშინ შეუძლია აი ეს დობა მოეპოვოს და ერთადერთი ინსტიტუტი იქნება რომელიც დობით ისა ახლა დობით არავინ არ არსებობს ცალკეული პერსონები, ადამიანები რაღაც დაცალკევებული, გაფანტულები, ასე ვთქვათ, არიან და ეს არ არის მობილური, ჩამოყალიბებული, ტოტალური ის გუნდი, რომელიც ანგარიში გასაწევი იქნება ყველასამდე და სავალდებულო იქნება მისი სიტყვა და რომელიც შემდგომ უკვე ხელდასხმას მისცეს პოლიტიკურ პარტიებს თუ ჯგუფებს, რომელიც ფასეულობის და კონკრეტული მსოფლმხედველობის საფუძველზე იქნება, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული. აი ეს არის ნომერ პირველი ამოცანა და მე ამ ბიჭებს ამ საზოგადოებას აი ამას უსურვებ რა. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ქაოტი გაგრძელდება და ჩვენ პირდაპირ გვეტყვით დეგრადაციის და გადაგვარების გზაზე. ასევე გეოპოლიტიკურ იმაზე მინდა მე პირდაპირ გეოპოლიტიკურ იმაზე მინდა ეს პირდაპირ არა მარტო ეს ეკონომიური დანაშაულია, ფინანსური, მისტიური, საბანკო და ასე შემდეგ, ხო, კონსტიტუციური, არამედ ჩემი აზრით აქ გეოპოლიტიკური მომენტიც არის. ახლა ვინ არის წინა
ზედაპირზე ეკეთ რა თურქეთი, ირანი და რუსეთი არის გაერთიანებული ერთი ფაქტიურად სამკუთხედი გაერთიანდა აქ გარკვეულად ესენი ცდილობენ რომ სასიცოცხლო ესენი გააკონტროლონ რომელიც სხვადასხვა პროექტებთან სხვადასხვა ტრანზიტებთან ფულად ერთეულთან და გეოპოლიტიკურ ყველაფერთან არის დაკავშირებული ამის საპრიწონი არის ამერიკის შეერთებული შტატები და ანგლო-საქსონური სამყარო როგორც ასეთი და ჩვენი ადგილი აქ სად უნდა იყოს მე მგონი ახლა მეორე აქ ნეიტრალიტეტს ვერ დაიცავ ეს არის სისულელე და რაღაც ჩემი არ დაგაცვენებენ უბრალოდ ზაცვენებენ ბატონო არ დაგაცვენებენ ზაროები ვინ მოგასვენებს საქართველოს პირველი რესპუბლიკა რატო დაემხო იმიტომ რომ ნეიტრალიტეტი გამოაცხადა როგორც ასეთი დადო ხელშეკრულება რუსეთთან და ეგრევე თავზე დაგვახიეს ეს რა როგორც ამიტომ ეს ვინც ცდილობს ამ იდეოლოგიის დამყარებას კეთილინებოს და გასცეს პასუხი იმ ისტორიულ ასე თქვა დანაშაულებზე და რეალობაზე რომლის წინაშე ჩვენ აღმოჩნდით ერთხელ ორჯერ სამჯერ ოთხჯერ და ხუთჯერ რა ვიყავით ნეიტრალურ 18 წელს და დაგვამხეს თავზე საგამოწმებელად აქ პირდაპირ უნდა მოხდეს აემძალებთან გაერთიანება სადაც შემდგომ უკვე ბლოკის სახით შემოვა რუმინეთი, ბულგარეთი, უკრაინა და საქართველო იქნება ის პლაცდარმი რომელიც შავი ზღვისპირეთში და შემდგომ უკვე ხმელთაშუა ზღვაზე აი ამ ახალ თამაშს ითამაშებს და საიდანაც შემდგომ უკვე დაიბადება ახალი რეალობა მე სხვა გზას ვერ ხვდა წინ სხვა შემთხვევაში ან ვილაიეთი ვიქნებით ვინმეს ან გუბერნია ვისაც სურს მე ახლა სასვერ დაულოცავ, მაგრამ ეგ იქნება გარდუვალი რა. ამიტომ კეთილი ინებოდა ცოტა აი ამ ჭოგრეტიდან და ჩეხეთონ აი ამ ასე ვთქვათ მოვლენას. საბოლოოდ მე და ეს ლექსი წავიკითხო ბატონ ზვიად განსაკუთრებას რომელმაც დაწერა ნამაყვარხეზე და ჰესებზე 1989 თუ 10 წელშია. აბა ამ ელბურხესი და ჟინვახსესი სურთ საქართველოს აუგონ წესი ჩვენ ციხეებს ტანკერ ტაძრებს ეს საუკუნეს ყოფს უახლესი მალე გვექნება მიწაზე ჰესი დაშლის ვარძია ზარზმას და ჰერთვის გმირმა გოდება ჯავახის მესხით აბობოქრებულ ტალღებს შეერთვის ამ ხუდოხესით ნამახვარხესით სვანეს და ლეჩხუმ სურს დასენ მეხი რომ სამუდამო ჩვენს თიანეთში ამოუძირკონ ქართველ კაცფეხი ამ ხუდოხესით და ჟინვახესით სულ საქართველოს აუგონ წესი თან გვარწმუნებენ იცავსო ძეგლებს ეს საუკუნე უდიადესე ზვიად გამსავალ აი ნაწინასარმეტყველი არის თუ არა კეთილი ინებონ და თავი დიდი პოლიტიკოსები როგონია და წელწელს ეთქვა და 9 მეტრიან უკაცრავად ენას რო გადმოაგდენენ კეთილი ინებონ და გაუსტორო თვალი ამ რეალობას ამ კაცმარაც თქვა სამაჩაბლო როდის დაიკარგა ბატონო გუჯა როდესაც რუსებმა ხურჯინივი ჩრდილოეთი და სამხრეთი ხურჯინი გადმოდეს ოსე იქეთაც იყო აქ გათხარეს გვირაბი შემდგომ ესენი დამკვიდრდნენ და რაც მივიღეთ იგივე რეალობის გაკეთება უნდათ იმ გეოპოლიტიკური რეალობით ახლა მეტის ხმა მეტი არ შემიძლია და არც არის ბატონო მე საბოლოოდ ერთ რაღაცას ბოლოსკენ მივდივართ ერთ რამეს ვიტყვი კიდე რომ დღევანდელი ტექნოლოგიები ბატონო თეგის მე როგორც ენერგეტიკი ვიტყვი რომ იძლევა იმის საშუალებას რომ ელექტროენერგია გამოიმუშაოს მდინარეზე ისე რომ დაგუბება არაა საჭირო შეიძლება გაკეთდეს გვირაბები და აი აქ თუ მიაქცევ წყალს აი ამ გვირაბებში მუდმივად 24 საათიანი იქნება ნუ ახლა ზამთარში ცოტა იქნება ცოტას გამოიმუშავებს ზაფხულში ბევრი იქნება მეცნიერების და ინტელექტუალური ელიტა უნდა შექმნა რომელიც აი ალიევა ხოსე ხომ მოიყვანა კაცო იქიდან ესენი ჩამოიყვანა საუდის არაბეთიდან უდია და ულტრა თანამედროვე ენერგეტიკის ასე თქვა ხალხ მაგის სპეციალისტები როგორ არის ხადავთ იმისა რომ გააუქმეს ინსტიტუტები კვლევითი ინსტიტუტები ყველაფერი გაუქმეს სპეციალისტები მაინც ალიევსა მაინც მიბაძონა რომელიც გამარჯვებული ქვეყნის ლიდერია სხვათაშორის. ასე რომ დამარცხებულები არიან. კეთილი ინებო და მიბაძოლ გამარჯვებული. სულაც არა აუცილებელი დატყობა. ისე შეიძლება დენის გამომუშავება. სანამ არ მოხდება ინტელექტის, ღირსების, თავისუფლების შერწყმა და ჰარმონიზაცია ამ ქვეყანას არ ეშველებას. მოკლედ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა ბატონ თეგზი მე თქვენ იმიტომ რომ აი ეს პრობლემები რაც დგას ჩვენ წინაშე ამას უნდა პირდაპირ უნდა თქვა არ შეიძლება აქ რაღაცა იდეა ხოლმე პირდაპირ და ჩვენ კარგია რომ ესე პირდაპირ ვსაუბრობთ მე მინდა უსულო ნამახვარხესის მცველებს არ გაიტეხონ გამძლეობა კი გამძლეობა და არ გაიტეხონ გული ახლა რომ ის თბილისში თქვა რაღაცა იმდენი კატეგორიის შეიძლება ხალხი არ მოვიდა მაგრამ ეს იმას რასაც დავავალებენ ჩვენ საფარები ვიქნებით და მას ამ ადამიანებს ყოველთვის ექნებათ ხარდაჭერა. რაც მთავარია ექნებათ ხარდაჭერა ინტელექტუალური და პროფესიონალური დონეზე და არა და ისე გლეხურ დონეზე.
იქ ვინც არ უნდა ილაპარაკოს სპეციალისტ და პროფესიონალს ას ვერ შეასრულებს ვერავინ. კიდე Facebook-ზე წეროს და რაც უნდა იწეროს და ვისაც უნდა ის. არაფერი არ გამოაუწყდება ეს ყველა. ჩვენ ვართ ნიჭიერი და ჭკვიანი მოაზროვნეები ვართ. ჩვენ ქართველები ვამაყობთ იმით რომ ვართ ნიჭიერები და აუზობთ გვინდა რა სიფრთხილედ გვინდა და კარგი ყურადღება გჭირდება და ჭირდება რომ აი ამ ნიჭების გვერდით ახსნება გჭირდება ერთმანეთს. რა თქმა უნდა. და მინდა რომ უსურვოთ აი როგორც თქვენ თქვით გამძლეობა და იცოდეს მან რომ მას მხარდაჭერები ყავს და ყავს ძალიან სერიოზული პროფესიონალური პარტნიორობა გაუწევთ ამ დიდ საქმეში რომელიც მაჰატმა განგისთან და მერაბ კოსტავასთან იღებს სათავეებს. კი ბატონო და ძალიან კარგი ბატონო დეგის ჩვენ კიდე შევძლებთ ალბათ შეხვედრას აი თემატურ საკითხებთან გასასაუბროთ, მაგრამ დღეს ახლა დამახვანგესი იყო ასეთი პრობლემატურია, ამიტომ გადავედით მაგრამ ეს უკვე უნივერსალური პრობლემად გადაიქცა. კი. და სხვადასხვა ძალიან სერიოზული მოძრაობა და მე მას სერიოზულად უყურებ. ვინმეს არ ეგონოს ვინმეს რომ ახალგაზრდა ბიჭი გამოვიდა ქუჩაში და თქვა ეს არის პოზიცია და ოპოზიცია შეიკრა ერთმანეთს. ეს არის დაგუბებული ის რაც ერთში იყო დაგუბებული ენერგია აი ეშინიათ ეხლა რომ ამ ახალგაზრდა კაცმა ეს არ გადმოვიდეს მიაღვარებით ეს ენერგია ზუსტად ეს თქვენ რაც არ უნდა ვერ დაიჭირავს სიკვდილს გზავით რომ ვერ საკდოვანე ისევე მაგ ენერგიას ვერავინ ვერ დაიჭერს გარანტიას ვაუბრობთ წარმატებებს რიონის მცველებს და ხუდონგესი არ უნდა აშენდეს ხუდონგესია თუ ნამახვანგესი არ უნდა აშენდეს ისე როგორც ამ თავრობას უნდა ეს კორუფციული რაღაცა სქემებით. ჩვენ ვიყავით იმ მიტინგზე ყველაფერი და გადავართ კიდე ერთხელ დაუდგეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დეგის. დიდი მადლობა. ჩვენ მსმენელებსაც დიდი მადლობა და მაყურებლებს რომ ვიყურებდნენ. მე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან სერიოზული თემები თუ ჩვენს მაყურებლებს მიაჩნია მაგალითად ვთქვათ რომ რომელიმე აი საჭიროა საკითხზე ვისაუბროთ მე როგორც იურისტი თუ მომაწოდით თემებს მე ამას იურიდიული კონტექსტით თქვენ გადმიხილავ აი ყველა ნებისმიერ საკითხს რომელსაც თუ მაყურებელი საინტერესებს აი საკითხთან დაკავშირებით ამას გავაკეთებთ ძალიან დიდი მადლობა ასევე დიდი მადლობა